მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. უკვე მესამე თვეა საქართველოში ტურიზმის ინდუსტრია შეჩერებულია. მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით 15 ივნისიდან ქვეყნის შიგნით მოგზაურობა დასაშვებია, ხოლო 1 ივლისიდან საერთაშორისო მოგზაურებს ველოდებით. არის თუ არა პროგნოზები დამაიმედებელი, შეძლებენ თუ არა შეიძლება დანაკლისი ტუროპერატორებმა და რას ფიქრობენ და შეხედავენ გამოსავალს ამ მიმართულებით მომუშავე ადამიანები. ამ საკითხებზე ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. გადაცემის სტუმარია გიდების ასოციაციის წევრი, ახალციხის ციხისა და კომპანია Travel G's გიდი გიორგი ბერჯავახი. მოგესალმები გიორგი, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა, პატივი ამოწევა. გიორგი, უკვე მისამართი. არაუშავს. უკვე მესამე თვეა, რაც შეჩერებული ხართ, არ ვერ მუშაობთ თქვენი სპეციალობით, ვერ ხართ გიდი, ვერ გადიხართ ტურზე და რაღაც ავერთ ქვეყნის გარეთ საერთაშორისო მოგზაურობაში. როგორი იყო ეს სამი თვე, როგორც გიდებისთვის, ასევე ტუროპერატორებისთვის? Ну, პირველი იქიდან დავიწყოთ, რომ დრამატიზმი არ უნდა შევქმნათ, ზოგადად ოპტიმისტები უნდა ვიყოთ. და ყველაზე ცუდისთვისაც უნდა ყოფილიყავით მზად, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდი და მოულოდნელი ფაქტორი იყო, ესე იგი ეწოდებული კორონა, კორონობა დავარქვით კიდებმა. როგორ გითხრათ, რომ ძალიან არის მოქმედა მოგატყუებთ, იყო ძალიან დიდი ფსიქოლოგიური დარტყმა, მორალური რა თქმა უნდა და ცოტა უხერხული იყო ამ თემაზე ქართველებში ლაპარაკი, მაგრამ რა თქმა უნდა ფინანსურად კატასტროფული სიტუაცია შეიქმნა. მაგრამ ცდილობდით ამ გაჭირებაშიც რაღაცა დადებითი გვეძებნა და შევეცადეთ, რომ უფრო სხვა ორიენტაცია გიყოს, სხვა საქმეებით დავინტერესებულიყავით, სხვა მიმართულებით წაგვიყვანა ჩვენი მოღვაწეობა ბჭყალებში და ბჭყალებს გარეშეც. ეს სამი თვე ასე თუ ისე შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოვიყენეთ. ამაზე თანდათან ვისაუბრებთ, რა იყო ნაყოფიერი მუშაობა. კი ბატონო, ძირითადად ტურიზმზე გვაქვს დღეს ჩვენი გადაცემა. ქონდა თუ არა ამ პერიოდში ტურები დაგეგმილი ამ სამი თვის განმავლობაში და ეს როგორი ტურები იყო? საერთაშორისო თუ იყო? ალბათ გექნებოდათ ჯავშარიც უკვე ბილეთების ფრენისთვის გამზადებული, თუ ადგილობრივი იყო, ამისთვის უკვე ტრანსპორტი გეყოლებოდათ, ხო? შერჩეული, ასევე გეკეთებოდათ ადამიანების ჯგუფი, გეყოლებოდათ ადამიანების ჯგუფი და ჯავშარიები. რა თქმა უნდა, ну элементарно გეტყვი, რომ ეხლა უკვე მაისის დასაწყისში, მაისის გიორგობამდე 4-ჯერ უნდა მქონოდა და მინიმუმ ტაუკლარითი მოვლილი და 3-ჯერ სასუნხეთი. აღარაფერს ამბობ მესხეთის შიდა ტურებზე, საფეხმავლოდ დაწყებული და 13-ჯერ დასრულებული. მრასიზაო, ეხლა რო გითხრათ, რომ გაგებით მოვეკიდე, გაუგებლათ როგორ უნდა მოეკიდო ამას მითხარი. ანუ ერთადერთი გამოსავალი რაც იყო, როგორმე მაქსიმუმად შეგუებოდით არსებულ რეალობას. აიში გას მე პირადად ახლა ტაუკლარითის გიდიც ვარ და ასე ვარ სომხეთის გიდი. ხანდახან მიწევს თურქეთის სხვადასხვა პროვინციებიც. აი ეხლა მინიმუმ 7-ჯერ უნდა მქონოდა საზღვარი გადალახული და დაახლოებით 10-ჯერ მესხეთის ექსკურსია ჩატარებული. ანუ ყოველ შაბათ კვირა მე პრაქტიკულად დაკავებული ვიყავ. ტაუში სამთლიანი ტურები იყო და შიდა შაბათ კვირები პრაქტიკულად აღარაფერს ვამობ ინდივიდუალურ შეკვეთებზე უცხოელები, რომლებიც ჩამოდიოდნენ ჩვენ ზონაში. ეს არის ფინანსური დანაკარგიც, ხო, როგორც თქვენთვის, როგორც გიდებისთვის, ასევე ტუროპერატორებისთვის, კომპანიებისთვის. მე ვიტყვი მსხოლებისთვის და სასტუმროების ქსელისთვის და მენეჯერების და დასაქმებული უამრავი ადამიანისთვის. გერგი, როგორ ფიქრობთ, აი ამ ზარალის ამოღებას, აი ეს კომპანიები შეძლებენ მომდევნო თვეების განმავლობაში 2020 წელს გულისხმობ, რა თქმა უნდა? Ну, ეხლა მე არა ვარ ფინანსისტი, არა ვარ ეკონომისტი, დიდი ალბათობით ვერა. მარა სწორი მუშაობით კატასტროფული მდგომარეობა რო არ შეიქმნეს, ეს ნამდვილად შეიძლება. ანუ მთავარი რა არის ჩვენ რაზე ვისმენთ რაღაცის კითხვა გინდოდათ? მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ გარკვეული გეგმა, თქვენ და თქვენს მეგობრებს მინდა რომ ამის შესახებ ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრო. უბრალოდ თქვენი ხედვა როგორია, როგორც გიდის? თქვენ ხართ ამ ინდუსტრიაში ჩართული და არა 1 და 2 წლის განმავლობაში, ხო? უკვე 8 წელია რაც ვარ სისტემატიური გიდი, ეხლა უბრალოდ არ მინდა საკუთარ თავზე ლაპარაკი. ამ 8 წლის განმავლობაში პრაქტიკულად აი თითქოს ჩამოსათვლილი შაბათკვირაა რო ვარ მომშავე. და რა თქმა უნდა, ვაცადოთ ამს. კი. გეგმა რა არის? გეგმა რამდენიმე რა არის? პირველი გეგმა რაც არის, ერთია რომ კორონა ადრეგვიან და მალე დამთავრდება იმედია და ასე იქნება. პანიკა უფრო დიდხანს გასტანს, ეს არის ყველაზე საშიში, იმიტომ რომ ზოგადად პანიკას აყოლიერები უფრო მეც გარდავენ. პანიკა იქნება იმისი, რომ აი ხე მეორე ისმენთ რაღაცის თმა გინდა თქვენ კითხები ჩართეთ ხოლმე. ამაზე მინდა და მეკითხა 15 ივნისიდან თავრობამ დაუშვა რომ აღდგეს ქვეყნის შიგნით ეს მოგზაურობა, ხო? ჩვენ შეგვიძლია. აი ამაზე მინდოდა ამ კითხვაზე მეც გამიმახულებინა ყურადღება, რომ 15 ივნისიდან კი აღდგება და დაშვებული ხდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ აი
ესევე ყველა ახთოვანებული დაიწყებს ეს კურსიერზე სიარულს, იმიტომ რომ პანიკა ეს ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური ფაქტორია ძალიან დიდხანს გასტანს. ამიტომ ყველაზე იდეალური ვარიანტი არის მოგზაურობის მოყვარულებისთვის ჩვენ შევთავაზოთ შედარებით პატარა, შედარებით კი არა, ვიტყვი 5-7 ეს, თუნდაც სამკაციანი ინდივიდუალური ჯგუფები და უფრო გაწვლა მოხდეს საოჯახო ტურიზმზე. რატო? მაინც ახლა ადამიანები რომლებიც სახში ცოტათ არიან, ხიფათი რა თქმა უნდა ეგ პრაქტიკულად კი არა, საერთოდ გამორიცხულია და ასეთი ტურები შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ უფრო დაბალ ბიუჯეტიანი იქნება, მაგრამ ეს იმ დანაკლის შეძლების დაგვარად აღვინაზღაურებს. ჩვენ გიდებს სამსახურებრივი დანაკლის და იმათ კიდე ართობის დანაკლის. ეს არის ყველაზე იდეალური ვარიანტი ამ პერიოდში, ვფიქრობ, რომ საოჯახო ტურების შეთავაზება, აი მაქსიმუმ 5 კაციანი ჯგუფების, იმიტომ რომ 7 კაციანი მანქანები ყველაზე კარგად ეგრეთ წოდებული დევილეკები, ანუ ძღოლი, ექსკურსია ძღოლი, ანუ გიდი და 5 კაციანი ოჯახი მაქსიმუმ არის ყველაზე იდეალური ვარიანტი ტურიზმის ეტაპ-ეტაპ კრიზისიდან გამოსაყვანად. ეს არის იდეალური ვარიანტი. Я, აქამდე თუ გქონიათ მსგავსი გამოცდილება, გიორგი, როცა საოჯახო აი ზუსტად ზუსტად ჩვენ ახლა რა არის, იცი, მე საერთოდ ყოველთვის ვემიჯნები და მძურს თეორიული საუბრები. მე მძურს ესეთი ადამიანების საუბრები ტურიზმში, ექსპერტები, რომელსაც ერთხელ ცხოვრებაში ექსკურსიაზე არ ყოფილა. ამიტომ ჩვენ რასაც საუბრობთ, ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი პრაქტიკით გამყარებული. ზუსტად ასეთი ტურები ამართლებს ყველაზე იდეალურ ვარიანტში. კი, ჩვენ გქონია, წარმოედგინეთ, რომ ძღოლს და გიც ერთკაციანი ექსკურსიებს კი ხილად გქონია. Ну, რა თქმა უნდა, ეს ფინანსურ კრიზისს ვერ გადალახავს, მაგრამ მინიმუმ იმას შეძლებს, რომ უფრო ღრმა კრიზისში არ ჩავარდეთ. კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ 15 ივნისიდან თუ კი ერთია რომ თავრობა აძლევს ნებართვას, ხო, ადამიანებს რომ დაიწყოს უკვე შიდა ტურიზმი, მაგრამ მეორეა ადამიანების შიშის ფაქტორს რამდენად გადალახავენ და რამდენად მოუნდება ცურვილი გაუჩნდებათ რომ დაიწყონ მოგზაურობა. ანუ ეს ფაქტორიც არსებობს. ეს ფაქტორი არსებობს, ამ ფაქტორს ვერ გაიქცევი, მაგრამ ადამიანი, რომელსაც მოგზაურობა უყვარს, მგელიო ძალიან დედას გეტყვი, ორი ბზლიშიში დარწდება ცხვარი, ჩვენ უარესები გვა გადატანელი, უბრალოდ ამას ძალიან დიდი პანიკა მოყვა, ზოგადად თუ შევხედავთ, ხო, კორონა იმაზე პანიკის გამომწვევია, ვიდრე რეალობაში სახიფათო. ახლა მე არა ვარ არც მედიცინის მუშაკი, არც მედიცინის ექსპერტი, რო თქვა, უ არაფერია საშიში, რა თქმა უნდა არის, მაგრამ მოდი გულახდილათ უკვე ჩემი ხედვა ასეთია, რომ რამ ხელა პანიკაცა, იმ ხელა საფრთხე არა. რა თქმა უნდა, პანიკა გასტანს, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც ივლიან. ოღონდ რა თქმა უნდა, ყველა წესების დაცვით ეს პირველ რიგში არის. მედიცინის გააქტიურება რადონით, იცი, უნდა მოხდეს მაქსიმალური კონტროლი, რომ გძირითად უცხოეთიდან არაფერი არ შემოვიდეს, ელემენტარულად რისკის ქვეშ ყოფი ყველაფერი დავავირდოთ. მე ავიცოთ მაქსიმალური ჰიგიენური ნორმები, გავაკონტროლოთ სასტუმროები, მანქანები, მძღოლები და მე მგონი რომ ასენდენელა კორონასაც დავამართლებ და კრიზისსაც. გეგი, თქვენ კი ამბობთ, რომ რაღაცა უსაფრთხოების ზომების დაცვა აუცილებელი, ამბობთ, რომ პანიკა უფრო დიდია, ვიდრე ვთქვათ ამის მასშტაბები. მაინტერესებს 15 ივნისიდან თუ თქვენ თუ ხართ მზად იმისთვის, რომ უსაფრთხო გადაადგილება მოხდეს, უსაფრთხო მოგზაურობა მოხდეს, თქვათ თუნდაც საოჯახო ტურების. რა საკეთებს? ჩვენ არა თუ მზად ვართ, ჩვენ გაგვიკეთებია კიდეც. მართალია ეს ძირითადად ჩვენი ენთუზიაზმი იყო და მეტი არაფერი. ჩვენ ზუსტად ვეთით რა მარშრუტები შეიძლება, რომელი სასტუმროები და რომელი მიმართულებები, თუ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა გვეწევა ჯამთელი ექსკურსია, ანუ ჯამთელი ტურისტი, ვიზიტორი, როგორც კი არა ისე დაარქვით, ჩვენ პირობას რომ ისევ ჯამთელს გავუშვებ უკან. ამ დროინდელ ტურისტ როგორ შეგიძლიათ დაგეგმოთ ეს ტურები? მაგალითად, რაიმე რეგულაციები, რაც შეიძლება რომ გაატაროთ აი ამ ტურების დაგეგმვის პერიოდში? თუ რა არის ცი რეგულაციები, ჩვენ მაინც კანონმორჩილი ადამიანები ვართ და ჯერ ველოდებით რა მოხდება, ასე ვთქვათ, თავრობაში, რას გადაწყვეტს თავრობა? ჩვენ მაქსიმუმად თავრობასაც უნდა დაუდგეთ გვერდში და ასე ვთქვათ, ჩვენ ხარი ხარალოთი არ გავახუჭოთ საქმე. თავრობა მიიღოს რეგულაციები და ჩვენ ჩვენი გამოცდილებიდან პროფესიონალთა გამომდინარე თავრობის, ანუ ასე ვთქვათ, კანონმდებლობა შეუთავსებთ ჩვენს ხელმძღვანელობას და ინიციატივას. ესმის, თქვენი ტურები იგეგმება ხოლმე დაცილების კადრე? არ არის კომპაქტი შედგენილი ტურისტ რა ივალება. ალო, გისმენთ? კერგი, თქვენი ტურები იგეგმება ხოლმე, ნებისმიერი ტური ალბათ, ან საერთაშორისო ან შიდა ტური იგეგმება ხოლმე გაცილებით ადრე, ვიდრე ეს ტური უნდა მოეწყოს. იცი რა არის, მე ძირითადად მუშაობ ტურ კომპანიებთან, მართალია ვარ ახალციხის და რეგიონის გიდიც, მაგრამ ძირითადად მუშაობ ტურ კომპანიებთან, რომელსაც მთელი წლის გრაფიკიც კი გაწერილი აქვს ხოლმე. მაგრამ ეხლა არანაირი გეგმა არ არსებობს, ხო? არანაირი პაკეტის გაყიდვა არ ხდება. სწორედ ამაზე მინდა და მეკითხა, ის ამიტომ ჩვენ შევთავაზებთ კომპანია. ალო.
ის რომ მაგალითად ერთი თვით ადრე ჯერ კიდევ არ არსებობს კონკრეტული რეგულაციები სახელმწიფოს მხრიდან, რისი შესრულება მოუწევთ ტურ ოპერატორებს, რა უნდა გაითვალისწინონ ტურისტულმა კომპანიებმა? ამას გეუნეოდით. კიდეც პროცესს. აი ამას გეუნეოდით მეც. შევთანხმდით, ჯერ ეს პირველი სიტყვა მაინც ჯანდაცვის სამინისტროს ეკუთვნის და უსაფრთხოების სამსახურებს და მეორე გიდებს, ხო? ჩვენ ისიც არ ვიცით რა დონეზეა დღეს ვირუსი და რა იქნება ხვალ. საერთოდ ახლა ვარაუდების დონეზე არა, ამარა თუ შიშის ფაქტორი და ასე ვთქვა, კონტროლის ფაქტორი დაცული იქნება, ჩვენგან არანარი ხიფათი არ არსებობს. უბრალოდ ერთადერთი იდეალური ვარიანტი რაც არის, იმით რომ ესეთი ჯგუფი ადამიანები მაინც მოძრაობენ, ხო? სამი კაცი, ოთხი კაცი, ხუთი კაცი და ჩვენ რავი ხიფათს მართლა ვეღარაფერს ვერ ხედავ პატარა ჯგუფზე. უბრალოდ რა თქმა უნდა არ იქნება ეს 55 კაციანი ავტობუსები ციარული ამ ეტაპზე ვფიქრობ რომ ვერ გამართლებს, ვერ ხალხს მოაგროვებს სათანადოდ და არც ამდენი ვიზიტორი გვესტუმრება. აგერი გაიჟღერა ფრაზამ რომ ავტომანქანებით გადაადგილება, ხო? თუ აქამდე შეგეძლო ტური გაგეკეთებინათ 20 ადამიანში და ერთ მიკროავტობუსში განთავსებულიყო ესაც 20 ადამიანი, ახლა ანუ ესეთი აზრია რომ უნდა დასწნენ ისინი ჭადრაკულა და ალბათ მაქსიმუმ 10 ადამიანის დაჭდომა მოუწევს, დასწნა მოუწევს ერთ მიკროავტობუსში. როგორ ფიქრობ, ეს ყველაფერი ხომ არ გაზრდის მომსახურების ღირებულებასაც, ვთქვათ? აუცილებლად გაზრდის, ჩემო კარგო, აუცილებლად გაზრდის. ის მარა მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ კარგი დავინახო. მარა ეს ყველაფერი გაზდის პროფესიონალიზმსაც. იმიტომ რომ ახლა არ მინდა რაღაცა ჭორაობაში გადავიდეს, ხუების განხილვა და ხუების განკითხვაში, მარა ძალიან ბევრი არარსებული, ასე ვთქვათ, კანტურად ქცეული კომპანია მუშაობდა, სადაც არ იყვნენ არანაირი პროფესიონალი გიდები, შემოყავდათ რას უყვებოდნენ ღმერთმა იცის, რომელ სასტუმროში დაყავდათ რა ფასზე უნეოდნენ, რას აკეთებდნენ და ერთ რაღაცა იქნება საინტერესო რომ იმედი მაგ გამკაცრდება, ახლა გამკაცრდება რას ვამბობ, იცი, პროფესიული კუთხით მეუდგება თვითონ კონტროლიც ტურისტულ კომპანიებში თუ ან უბრალოდ გიდების მიმართ. ეს შეიძლება ფას გაზდის. საუბარი გვაქვს მხოლოდ უსაფრთხოების ზომებზე და არა თქვა ტურ კომპანიების გამოში. ფას გაზდის, მაგრამ ეს უბედური მომენტი, ანუ ცუდი მომენტი უბედურება გვაშოროს ტურიზმისთვის, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ კარგად და უფრო მეტი პასუხისგებლობით მოვეკიდოთ. იმიტომ რომ ტურიზმი რამდენადაც საინტერესოა, რამდენად ერთ-ერთი ფაქტორია, ხო, გადაამტანი დაავადებების. ყვასია. დიახ. კარგი იქნება თუ შემოწმდება, რომ მინიმუმ ექსკურსიაზე ერთი ადამიანი მაინც არის პირველად სამედიცინოში გარკვეული, პირველად სამედიცინო დახმარებაში გარკვეული. ძღოლი არის პროფესიონალი, მანქანა არის გამართული და მთავარი, სადაც მიყავს იმ სასტუმროებში ჰიგიენის ნორმები რაღაც ეტაპამდე დაცული მაინც უნდა იყოს. ეს არის. აქამდე არ მოწმდებოდა გიორგი? ეს არ მოწმდებოდა აქამდე რომ ძღოლი უნდა იყოს? რაღაც ეხლა მე არ მინდა ვიღაცის მუშაობა დავაკნო ვიღაცის კონტროლის სამსახურების, მაგრამ ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო. ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევდა უცხოეთთან ჩამოსული კიდების. პირველი რაც თვალდებოდა ეხლა მე სასტუმროში შევამოწმდი, არა, კოშმარული სიტუაცია. ღმერთმა იცის რას უყვებოდნენ, ზოგიცად ამომდა რომ ეს მე-19 საუკუნე, მე-20 საუკუნე ახალციხის სომხების ქალაქი იყო და მე სტალინ მაჩუკა. რაი ღმერთმა იცის რა ფასზე უყვებოდნენ და დიახ. მე სასტუმროში უნდოდნენ და რა ფასახდევინებდნენ? ანუ რომ არ ვისაუბროთ სხვა კომპანიებზე, ახლა ჩვენ კი არ გვაინტერესებს სხვა კომპანიები რას აკეთებენ. არა, ეს არ არის კომპანიებზე, ეს არის ზოგადად ტურიზმი. ეხლა არ არის ეს არანაირი, ასე ვთქვათ, რაღაცა ცუდი საუბარი, უბრალოდ ტურიზმი. თუნდაც ჩემით დაიწყონ და ყველა და ყველაფერს უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ. დაიწყონ პროფესიით და გავიდნენ ბოლოში აი ასე ვთქვათ ჯანმრთელობის საჭირო ნორმების დაცვით. კი ბატონო, უბრალოდ კითხვა მინდოდა ესეთი დამესვა, გვაქვს ტურიზმის ადმინისტრაცია, ხო? ეროვნული ადმინისტრაცია და არსებობს ძალიან ბევრი ტურ კომპანია. აქამდე მოწმდებოდა თუ არა თუნდაც თქვენი კომპანიები, სადაც თქვენ მუშაობთ, მოწმდებოდა თუ არა რამდენად პროფესიონალი იყო გიდი, ჰქონდა თუ არა სერტიფიკატი შესაბამისი? მეტ ნაკლებად მოდი მოკლედ უპასუხე. ტურ კომპანიაში ჰქონდა თუ არა სათანადო გამოცდილება, დაცული იყო უსაფრთხოები თუ არა უსაფრთხოების ზომები, იმიტომ რომ მხოლოდ კორონას გადამტანი არ არის, ხო, ეს ტურიზმი და შეიძლება ძალიან ბევრი ინფექცია და დაავადება გადაიტანოს. აი ეს აღნიშნემეც. მოდი გულახდილად და პირდაპირ და მოკლედ გეტყვით, მეტ ნაკლებად. აი ეს არის. ანუ არ იყოს სრული კონტროლი. არა. მე ამით სახელმწიფოს კი არ ვაყენებ. სახელმწიფოსაც ეხლა ეს არის. ეს არის დაკვირვება რეალობა. ხო, ეს უფრო უნდა გამკაცრდეს. მე გეუბნები აი პირველი ჩემით დაიწყო, მე ყოველ ბაუისის რაც უკვე და მე კარგი ვარ. ჩემით დაიწყო თუნდაც და ნებისმიერი კიდი. მე ამისთვის მზათავარ. იქნებ ეს არის დარმეკუთნეს ეს ფუსი ჩატარება, ხო? ვერ ვიცავ რენ რეგულაციას იქნება. ეხლა კრიტიკოსი ყოველთვის გეყოლება, ამას არა აქვს დიდი მნიშვნელობა, მთავარია შენ აკეთებდე შენ საქმეს პროფესიულად და არა დილეტანტურად. ამიტომ ერთი პლუსი ეს იქნება, რომ იქნება ამით მაინც მოხდეს კონტროლი. კი
იბეთელო საერთაშორისო ვიზიტორებსაც მინდა გკითხოთ, აი მოლაპარაკება შედგა საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციასა და ისრაელის შესაბამის უწყება შორის და მათი თქმით აი პირველი ვინ შემოა საქართველოში, ვისაც ნება აქვს დართული რომ შემოვიდეს საქართველოში 1 ივლისიდან იქნებიან ისრაელიდან ტურისტები. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ შემოვა თუ არა 1 ივლისიდან ტურისტი და გვაქვს თუ არა იმის შესაძლებლობა რომ უზრუნველყოთ უსაფრთხო გარემო როგორც ჩვენთვის რომ ვინმე მას შემოიტანოს ეს დაავადება, ასევე მათთვის რომ ჩვენგან არ წაიღოს ვინმე. აი ახლა მე პატარა ცოტა გავავცო თემას თუ დრო მაქვს ხომ დრო. ნისმენ. პირველი ის რომ ჩვენ გვაქვს ახლა იდეალური ვარიანტი ეს კორონიდან გამომდინარე თავზე ავიღოთ მესხეთის ზონა, მოდი ჩვენ ზონაზე ვისაუბროთ და მთლიანად მე საქართველოსზე, ხო მოკლედ ვიტყვი. ახლა ტურიზმის ადმინისტრაციას ახალციხეში კურირებს ამჟამად უკვე დათომულაძე და ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამ ადამიანს შეიძლება თვითონ წლები გიდობათ არა აქ ნამუშევარი, მაგრამ ესმის ტურიზმი და რა სტავარია ვერჩი ყავს პროფესიონალი ადამიანები, ანუ უსმენს ყველა იმ პროფესიონალს, ყველაფერს ითვალისწინებს. ჩვენ შეგვიძლია მესხეთის ზონა ვაქციოთ ერთ-ერთ უდიდეს პოტენციალად. რაც შეეხება ისრაელს, ისრაელი ჩვენი მეგობარი ქვეყანაა. მე პირადად ჯარის მეგობრებიც კი მყავს ისრაელში. აღარაფერს ვიტყვი, რომ ახალციხის ებრაელების უბანი ერთ-ერთი უძველესი დასახლება იყო, ხო? საქართველოში არსებული ებრაელების უბნიდან და ჩვენ 26 საუკუნოვანი მეგობრობა გაკავშირებს. თან ებრაელები არიან ძალიან, ასე ვთქვათ, კომპეტენტური პიროვნებები აბსოლუტურად ყველა სფეროში, ხა ჩვენ ებრაელებს კარგად ვიცნობთ და კარგია რომ იწება ისრაელი, რატო? ეს ებრაელები ყველაფერს პროფესიულად და მაღალ დონეზე უდგებიან. ეს ძალიან კარგი. ჩვენ რაც შეგვეხება, ჩვენ ეს არის ახალციხის ციხე სამ აპირებს რომ თრიანის ზონის ტურისტული კონტროლი მოახდინოს და იგივე სიტყვი აი ახალციხის ტურისტულ სამსახურსაც. ანუ ეს გამორიცხავს პირველ რიგში იმას, საიდანაც ჩვენ წეთღან დაიწყეთ საუბარი. ვიღაცა ტაქსისტი არ დახვდება თბილისში და არ ჩამოვა და ახალციხის ახალციხისულელეს არ მოუყვება და ვარჯიაზე 1000 ზღაპარს. და ასევე ის თავზე აიღებს მის ტურისტის ვიზიტორის, ნუ ეს ვიზიტორის საერთაშორისო სხვა გამოვიყენებ ვიზიტორის როგორც უსაფრთხოებას, ისე ჯანმრთელობის ნორმას. კი ბატონო. გასაგებია თქვენი პასუხი. ახლა მინდა გადავიდეთ იმ ნაწილზე, როცა თქვენ და თქვენმა მეგობრებმა შეადგენთ გარკვეული გეგმა, როგორ უნდა გადარჩეს თუნდაც მესხეთში ტურიზმი. გარდა იმისა, რომ ერთ გამოსავალს ხედავთ საოჯახო ტურიზმის განვითარებაში, კიდევ რა არის თქვენი გეგმა და როგორ ფიქრობთ აი ამ ყველაფრის განვითარებას? პირველი ის არის რომ როგორც მე ვერ ჩავატარებ სვან გლეხზე კარგად სვანეთის ექსკურსიას, თუნდაც აკადემიკოსი ვიყო, ხო? ასევე პირველი რაც იქნება მესხეთში ტურიზმის გადარჩენის ფაქტორი, ეხლა არავის არ ვებძვი, არანაირი ფინანსური პრობლემა არ მაქვს, მე ჩაულობი ხელს ვიწებ. ხოდ პირველი რაც უნდა მოხდეს, უნდა მოხდეს გიდების და ექსკურსიების შემოწმება მესხეთში რაც შემოდის. ანუ ვიღაცა თბილისელი ტაქსისტი არ უნდა ატარებდეს ეხლა ისევ ერთხელ უნდა თელიზონის ექსკურსიას. თავზე უნდა იყოს აღებული ჩვენს მიერ, ანუ გადაბარება მოხდეს ზონალური პრინციპებით უნდა დაიყოს, ხო ხდებით რასაც ვამბობ. ანუ მე ვთქვი რომ ყველაზე მესხეთი დაიწყე, მაგრამ თელ საქართველოსში ყველაზე მეტად ეს გამართლებს უცხოელებს, ანუ ყველამ მიხედოს თავის ზონას. როგორც იყოს რეგიონებად, ასე დაიწყოს ტურისტულ რეგიონებად. აიღოს თუნდაც ახალციხის ციხემ აი დათომულად ამაზე პროექტზე მუშაობს. და თვითონ დათო ტაპატაძის და დაიწყეთ რომ ჩვენ რატო ვატარებენ სხვა გიდები, როცა ჩვენ შეგვიძლია ჩვენ მაგიდებმა ჩაატარონ, ხო თუნდაც ვარძის ექსკურსია. ხო? ანუ ერთიანი პაკეტი შეთავაზეთ. და ერთიანი მესხეთის პაკეტი კონდეს აღებული ჩვენ. ეს გამორიცხავს ყველანაირ ზედმეთ პრობლემას, ზედმეთ სირთულეს, ზედმეთ გართულებას და რა თავარია ზედმეთ უსაფრთხოების ნორმების მაქსიმალური იქნება დაცული. აი ეს არის პირველი. რაც ეხება მე სასტუმროების ქსელს, ჩვენ ხო ყველაზე კარგად ვიცით ჩვენ ზონაში რა ხდება, ხო? აქედან გამომდინარე მაქსიმალურად იქნება ყველაფერი კარგად. ანუ ესეთია თქვენი გეგმა. კი, თქვენი გეგმა პირველი ის არის, რომ ზონამ, ანუ მესხეთში არ შეიქმნას გიდების კონკრეტული ჯგუფი, რომელიც მიხედავს თელს მესხეთს. ესენი არ იქნებიან მარტო ისტორიკოსები, ბოდიში შეგაწყვეტინე, ესენი იქნებიან თუნდაც მოლაშქრეები, თუნდაც ასე ვთქვათ, აგროტურისტის სპეციალისტები, ანუ სოფლის მეურნეობის სპეციალისტები და თუნდაც კარგი მენეჯერები. ეს არის და ეს. ეს გადაარჩენს მესხეთში ტურიზმს. ამით ხوار შეზღუდავთ იმ ადამიანების საქმიანობას, მაგალითად, რომლებიც შესაძლებელია სხვა რეგიონში ცხოვრობენ, მაგრამ ისტორია ძალიან კარგად იციან და მათაც შეუძლიათ, ხო, მესხეთში ცხოვრება. არა, ჩემო კარგო, რატო შეზღუდავთ ჩვენ იმას? ასე ვთქვათ, უმუშევარს კი არ ტოვებთ. როგორც სიტყვაზე ეხლა სულ აკადემიკოსი ვიყო, ხო, წეღანაც ვახსენე. მე მრავლდივარ მესტის მუზეუმში, არა, ადგილობრივი გიდი ამხავს, მიუხედავად იმისა, რომ სვანეთის ზონას კარგად ვიცნობ და თელი ჩემი სტუდენტობის პერიოდი სვანეთის ექსპედიციებში მაგატარებული. ანუ პროფესიული გადაბარება, ხო, ძეგლზე.
ეს არაფერს არ გააფუჭებს. პირიქით, მაქსიმუმად დახვეწავს პროფესიონალს და ჩვენ ახლა კორონის გარშემო მოტრიალებთ ჯანმრთელობის უსაფრთხოების ნორმებსაც. ვიცი ახლა მე მისულა შეიძლება ვიღაცა გაუნათლებელი ბოდიშის მოხდით ახლა ვიღაც განათლებაზე კი არა ტაქსისტი შეიძლება უმუშევარი დარჩეს, მაგრამ ამით სამაგიეროდ ქვეყნის პრესტიჟი ნუ მივაყენებ შეურაცხყოფას, იმიტომ რომ ძალიან არა, არა, ეს ყარამეს ვამობ. ქვეყნის პრესტიჟი არ შეიძლება ჩემო კარგო. ქვეყნის პრესტიჟი არ შეიძლება, ხო ხდებით რისი თქმაც მინდა, დილეტანტიზმს გამოურიცხავთ ჩვენ. და თუ აიყვან ხო ტაქსისტად, ის იქნება გამართული ბანკანით. ამის თქმა მინდა მე. ანუ პასუხისგებლობა ყველაფერზე უნდა კონდეს, ვინც ექსკურსიებს გულისხმობს. ყველაფერზე. გასაგებია, გამართული ბანკანით. იყო აქამდეც. მოიყო, მაგრამ კანონზე ერთია რომ ფურცელზე იყო და მეორე რომ კონტროლი ძალიან ცუდად მიდიოდა. იმიტომ რომ ისეთი кошмарული ისტორიები მოგვისმენია ახალციხის ციხეზე. ნუ ახლა ამის დრო არა. ხო ხდებით რასაც ვამბობ. ბოლო კითხვა მინდა გიორგი, დაგისვათ, მაშინ როცა საუბარი დაიწყეთ რომ უფრო მარტივი იქნება მაგალითად ჩილე ტურიზმის ამუშავება და რაღაც საქართველოსში გით მოგზაურობა ადამიანების ჩვენს რეგიონში, ხო? ძალიან ბევრი ესეთი ისტორიული ძეგლია, თუმცა ტურისტები რომ შემოდიან, მხოლოდ რამდენიმე თვითონ ჩამოსასვლელ ობიექტს ნახულობენ რაღაცნაირად, მაგალითად ადიგენში საერთოდ ძალიან იშვიათობაა ტურისტი. გითხარი რამე ისეთი ძეგლები, რომლებსაც არ ნახულობენ ტურისტები ხშირად, თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ მოვინახულებ, თუნდაც ამ პანდემიის პერიოდის შემდეგ. მე მინდა რომ ბოლოს ჩემი მეგობრების ჯგუფით დავიწყებ და ამით დავამთავრებ. ამ კორონობისას ახლა ჩვენ მართალია წლები პროფესიულ და მეგობრულ ურთიერთობას გვაკავშირებს პროფესიულიც, ასევე ამ კორონობისას ყველაზე კარგად მოხაზეთ ფორს მაჟორ სიტუაციით დაწყებული და გამართული დამწყებული, აი რა როგორ შეიძლება მესხეთში ტურიზმი განვითარდეს. Ну, ახლა თუ ფლებას მომცეთ ან სრულლი გაქვს სახელებს ჩამოგიტვლით, სახელგვარებს, იმიტომ რომ ეს ადამიანები მე მიმაჩნია მესხეთში ტურიზმის საყრდენად მომავალში. ესენი არიან. ვფიქრობ, ასე ისინი გიდები არიან, რა ვიცი. ესენი არიან არა მარტო გიდები, არამედ აი სულით და გულით მესხეთში შეყვარებული ადამიანები თავიანთი სწორი ხედვები და თავარი, აი ახლა ჩვენ მამაზე ცოტა გვეუხერხულება ლაპარაკი. თავარი არ არიან დაინტერესებული იმით რომ აი ხვალ $100 ვიშოვო თუ 200 ან ტურიდან. თავარია რომ ტურისტი მაქსიმალურად ფინანსურ რაღაც შესაძლებელი ჩემო კარგო, რაღაც ეტაპი შენ თუ არ იმუშავე პროფესიულად უფასო, შენ ვერაცოს ვერ ჩამოყალიბები მაღალანაზღაურებად გიდათ. აი გე. ესე რომ პირველი ექსკურსია წაიყვანო და მე ვაკეში სახლი იყიდო, ეს არ ხდება ასე. გასაგებია, ანუ ამ ადამიანებმა რა მოიფიქრეთ ჯგუფმა, ხო? ეს არის ამ ადამიანების ჯგუფმა პირველი რაც გავაკეთეთ. თელი მესხეთის ზონა შევისწავლეთ ფეხდაფეხ, ოღონდ შევისწავლეთ განა თეორიულად, რომ აი ნახო Google-ზე აქედან აქ რამდენი კილომეტრია, ან იქ რა მანძილია და ან იქ რა წარწერაა. ჩვენ თავზე გადავიტანეთ, ჩვენი ზონა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, დაგებშვიდობები ჩვენს მაყურებელს კი ვეტყვიდა ტურიზმის ინდუსტრიის შესახებ საუბრობდით დღევანდელ გადაცემაში, მომავალ პარასკევს ახალი თემით და ახალი სტუმრით დაგიბრუნდებით ნახვამდის.